ქუჩებზე აქა-იქ ტროტუარი საერთოდ არ არის, ან შუაში წყდება და მანქანის სავალგზაზე რჩები. როცა ეტლით სარგებლობ, ტროტუარის კიდესთან იჭედები. ვერც მიწისქვეშაში ჩადიხარ, ქალაქში მხოლოდ ორ მიწისქვეშას აქვს სპეციალური ლიფტენი, ვაკის პარკთან და ოპერისი. იქაც ხშირად გაფუჭებულია. ტროტუარებს მშენებლობები ხერგავს, ფეხი სავალგზაზე იჭრება კომერციული ობიექტებიც. მაგრამ პირველი, რაც თბილისის მანქანების ქალაქად აქცევს, მოშლილი საზოგადოებრივი ტრანსპორტია.